გაწიოთ. აწევის შემთხვევაში გეწერებათ -1 ქულა. სულ იქნება 10 რაუნდი. წარმატებები. მოიცა, ანუ რაც დანიშნული არის, მაგას არ ვცდებით, არც ერთ ბიჭო, აი ეხა ესე მოსულა, პროსტა ხო, ანუ ამაზე უნდა პროსტა ესე რო იყო მაგალითად და გავწიო არა, ხო? აი ესე შიშის დროს თემა. დავაი, დავაი, ხო არ შევძვრები მაგითის ქვეშ არა. აი ეს აინტერესებს კაცს. და რა მაინტერესებს გამარჯვებულზე რა ხდება? მოусმინე. გამარჯვებულს გადაეცემა 1000 ლარი. ო წაგებულზე რა ხდება? ბოლო ადგილზე გასული ორი მონაწილე დაისჯება. ოპა. ოპა! მზად ხართ? მზად ვართ. მზად ვართ. დავიწყოთ ბაბუ, დავიწყოთ. დავაი. დავიწყოთ. რავი, ხალხს რომ მივესალმოთ, რა შვებით ძმებო, რა ხართ, ხო ხართ მაგრად? ხო ხართ ჯიგრულად? და ვცდილობთ ყოველთვის რომ უკეთეს და უკეთესი ვიდეო გადავიღოთ და დაელოდეთ ხოლმე ესეთი სახის ვიდეოები. წინ სასწაული ვიდეოები გელოდებათ, უკვე გეგმაში არის და ნაწილი გადაღებული გვაქვს და კიდევ და კიდევ ბევრი ვიდეო იქნება. გადავიღებთ. თან თქვენ მიიღებთ მეგობრებო მონაწილეობას და თუ გნებავთ რომ მიიღოთ ჩვენთან Right Guys-ის YouTube არხზე მონაწილეობა, აღწერაში არის doc ფაილი, რომელსაც შეავსებთ და და მოხვალთ ჩვენთან. ვყუჭავთ თვალებს და ვემზადებით პირველი რაუნდისთვის. ბიჭო რა მურტალი რაღაც არიტო? ხო. გავახილო თუ რა. შემეშინდა ბიჭო, ესე არ შეიძლება. აა! ჰუ! გავახილო შენ და უკვე. რა შვებ? მე მაჭრიალე. ეს სად გადავარდა მაგ? გადი შენი არ მოხვიდე. არ დამაგდო. არ უნდა, არ უნდა! აა! ფუ ჩემი ხო, შეხედე სად ჩამოდიან. ბიჭო, რამდენი ხანი დარჩა? აა! კაი, არა შენი. ვაიმე ამოდის თავს არ ამოდის თავთან ადის ძმა. სად ვაიმე! თავთან ადის! მელოთ თავზე დაადე. თავთან ადის ძმა! მელოთ თავზე დაადე. არა, ჩემი ა, არა, ხელი მიდევს. არ ქნა, არ ქნა ჩემი კარგი. ვაიმე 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 სადა უცოცდა ვაიმე! ჩემი ეს რა? ბიჭო, აქ ამოდის სადღაც, ხო? რაღაცა თავზე დავდის ჩემი. პირველი რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მეორე რაუნდზე. მე არა, ღმერთს გაფიცებ. აუ ბიჭო, ჰუ არ გამიკეთო, თორე ტარაკანა დამასვი ისევ! გეხონწები ტარაკანა ისევ! აუ, უნდა დააბოყინოს? ჩემი, უნდა დააბოყინოს. არა, ღმერთს გა აა! ფუ ჩემი აუ, აუ, რა ქაფა. ცოტა, ცოტა იხუნავ. გთხოვ! გთხოვ! გთხოვ რა გთხოვ! ნიკას გული ერევა. ფურა სუნი ქონდა. ფუ დასმომაწევებ აქეთ მოაქვს! ფუ. ბიჭო ხმა აქვს რაღაც და ფუ რა ფუ. კაი, კაი, всё. რატი, რატი? მე მაგალითად ჯოჯოხეთ ესე წარმომედგინა. დიდი კაცი მოვიდოდა და მეორე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მესამე რაუნდზე. გთხოვ, აი ყველაფერს გაფიცებ, აი ვაფშე ყველაფერს, აი აუ, აუ, ჩემ ჩემით არ დაიწყოთ მამისხულს. აი გული, იმენა გული. ცუდად ხდები, გთხოვ. ცუდად ხდები. გეხვეწები იქ აი TMG უყვარს მაგრად, დედას მიცამ არა აი მაგ დედაშას მიეცი აკენწის. კაი, ძმას გაფიცებ, მართლა გაც. არა! კაი, ძმას გაფიცებ. ძმას გაფიცებ! მოდის, მოდის, მოდის! ვაიმე კუდი მედება ჩემ. მიატრიალე ბიჭო. ვაიმე როგორ უყურებს, წამოვა, ეხლა ღიოსკენ წავა. ტაქტიკას ვიყენებ. მაგარი კაცია ის. არა, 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 არა! აა, ბიჭო! აა! რეზი გავა? აუ, რა სტოიკაში დგას? აი რო არ მოძრაობს ეგ უფრო მაშინ. არა. გეხვეწები ჩემი. ხო, არ და. მოიცა თავზე რომ მასწავლ, სად დასვი სხვაგან დასვი. აჰა, დასვი. აა! აა! აუ, ბრჭყალები აქვს ბიჭო. კაი, სხვასთან გადაიყვანე. მიდი რა TMG-სთან. დაასვი, იმენა დაასვი ზიპერას. გავარდა. მე. ვაიმე, კმიპირებ. მეორე, მეორე. დაასვი ბიჭო! შუაში დასვი. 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 კაი. დაასვი, მხარზე დაასვი. არა, ჩემი კარგი. დაასვი. აწი ეხა რამდენი თითი ძმა. აუ, ჩემი ეს რა არის? ფუ რანაირი რაღაცა ბიჭო, აი ან მე მეზიზღება მარტო ძმაო ესენი ან რა არ ვიცი. ფუ შენ რა ყველაფერი გეზიზღება. მესამე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მეოთხე რაუნდზე. შემდეგი რაუნდი ეკრანზე. აუ ჩემ. მე მოვკვდე გადაღებამდე! გადაღებამდე ტრაქში ედო! ცხვირზე, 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 ცხვირზე. მგლა მასახეს ნუ მალა. აუ გეხვეწები, თან ეს ხოჭოები მგონია ხო, რა იქ წადი TMG-ს გაუკეთე ხო. სულ ძალიან ტრაქის. ცოტა მარჯვნივ აიღე ყურთან გეხვეწები ყურთან. ო, აი ეგ ტაკ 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 ტაკ. რანაირად სუნთქავს ბიჭო, კაცია შიგნით? და ვერ მოქმედებ რომ გაუქარო. აუ ჩემი კარგი. ერთი ცრე შემოვაწე. ჩემი აუ ყური. იმას რატო არ დაარტყა? ანუ რამე შეეხო ამნისტია? გადაარტყი ძმა ერთი იმასაც. მაგა აუ შეგაგინა, მე მგონი მეორეც უკვე. ხიდეშა დაგრჩა, ხიდეშა დაგრჩა. რავი, შეგაგინა. აუ ბიჭო რა არის ტო? ვა, რას აკეთებს გული აუ, კაი ბიჭო, მარტო ჩემი ინტერესი გაქვს. აუ, კაი. აუ, ტრა. მე აუ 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 სკამი შემერჭო, აუ სკამი შემერჭო უკან. ახლა ხვიჭ ამას. მიდი დადი. რა ნახე დადი. ჩამომიწიე წინ, რა წინ ჩამომიწიე ბიჭო, მაიკა ამიწიე, კამერაში ძალიან არაესთეტიკური გამოჩნდება. მეორე მხარე ჩამიწიე. აი, კაი, всё. всё. ორ წამ, ნიკოშ, ნიკოშ, მე გეფხრი გამისწორე რა. ე შე რა იყო? მოღუტუნება ხო? ჩემი მე ძალიან კაი წამყვანია, მე არ უკეთე. დაგენძრე, რავი, ამას შემოყავ შემდეგ. გადამარყა თავში ჩემი. აი დამუღამებული, აი კაცებს იმდენი ნაღუტუნები აქვთ უეჭველი შენ. დამუღამებული, ვაშე რეაქცია არ აკეთებს ყიდია. მეგობრებო, 15000 ლაიქი. მოდი 15-ზე. ბრო, 20000 ლაიქზე უფრო უარესი დასჯები იქნება და რაღაცეები. მეოთხე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მეხუთე რაუნდზე. ბიჭო, რო გვიკპინოს პიზდეცია, დედას გეფიცებ. ანუ იმენა საშიში არის. ვაიმე ბიჭო, დებილი. ე, პელე მოჯვიტო. ბებერი იქეთ. ურკლები, ბიჭო, TM-საც დაას. წადი ახლა, თორე მძღნერიანად აი ესე პიუ და აღარა ხარ. იქეთ ნიკასთან, ნიკასთან. არა, არა, არა. დავატრიალე იქით პატარო. აუ, რა სული წამოიღო, მართლა მოჯვა ამან ძმაო. მეხუთე რაუნდი დასრულებულია. არ იყო რთული მაინც. არ იყო, არა, ძალიან რთული არ იყო, გაუძელით, კაია. TMG მაგარ პონტშია, ვაფშე არ მიკ არა ძმა გვიყუროს. წინა რაუნდები მქონდა რთული ბრა. 500 000 გამომწერი ყავს კაცს, ანუ რა გინდა რო ქნა. შეამოწმეთ მართლა მეგობრებო, თუ გაქვთ Right Guys-ის YouTube არხი გამოწერილი და ზარის ღილაკიც აუცილებლად გააქტიურეთ, იმიტომ რომ თვეში 3-4 ვიდეო და ოთხივე და სამივე აი რაღაცა სასწაული, სადაც თქვენც მიიღებთ მონაწილეობას, ამიტომ ვისაც გამოწერილი არ გაქვთ, ჩვენს პირად არხებზეც გამოგვიწერეთ და Right Guys-ი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ. მე ერთს დავამატებდი, რომ წინა ვიდეოშიც ნახავდით და ამ ვიდეოსაც ეტყობა, რომ თავს არ ვზოგავთ და არ ვფიქრობთ რაღაც ისეთ მარტივ იდეებზე რა, აი მაქსიმალურად ხარისხი გიო. კი, შემოგევლე. მე ვერ ვიტყოდი, დებილი ვარ. და არაფერში არ ვიზოგავთ მოკლედ თავს და რა ვიცი, ღმერთო მოგვასწარე იმ დროს ეს არხი რო პირველი გახდება საქართველოში. მეხუთე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მეექვსე რაუნდზე. ო ბიჭო, ეს ძალიან სტრანად დადის და დამღალა უკვე რა და გამიტრუხდი ჯიგარ რა. აუ ბაბუ. არა, არა, არა. არ შემეხო ბიჭო, არ შემეხო შენ ხო არ უბერავ. გეხვეწები თავზე. მალექენი თორე ჯდება, აა მე იმიტომ რომ დამენძრა ისევ? მიდი კარგად აიღე ბარემ. აუ, ეს რა პრობლემებში ყოფილა? შენ უეჭველი ჩვენთან ხარ მოსასვლელი. მიდი ბიჭო! წარბიზე ვაიმე. მართლა. მართლა ატარა კი არა, იმენა გაპარსა. აუ. გამისწორე, მოდი ბიჭო. აუ, აუ, ბლანშ გეხვეწები რა. შემთხვევით არ ამისვა ბაბუ, თორე ნახე რა გადასვენა გაუკეთა. სტილისტია მგონი მართლა, ე. მე რა მიქნა? მიდი, ქვევითაც დავაი. ბიჭო, შენ შიგ ხო არ ახვიდე ბიჭო, მაღლა! აუ, ბაკები აღარ გაქვს ძმა. ჯიგარ, ბაბუ. ჩემ ბაკები გაქვს. ულვაშები ავუდი ამას. ულვაშები ავუდი. აი რა ულვაშე, აი გაწია! მაშინ რა მიდი, ბიჭო! აი, გადავედი წინ, ბრატ! თმაზე, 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 თმაზე! ბიჭო. ხელი აწია იმე! ბიჭო, ნულზე, იმენა ნულზე არის. ვარი გამეორე, ხელი აწია ბიჭო, დაშუკრავდა. ვარ ჩემი დედა, აი თუ რა დებილი ვარ, ნერვები მეშლება რა. მეექვსე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მეშვიდე რაუნდზე. აუ! არა! არასო, აუ, ბიჭო. აუ, აუ, აუ. აა! შენ არა, გაწი, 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 გაწი. გაწი! მე მიყურებს ბიჭო, არა, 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 სადღაც არა, ჩადის არა, ჩემი. არა. კაი ბიჭო, გადაწიეთ ეხლა. ჩემი აუ, ჩემ მე დავევასე თუ რა არის, გაწიეთ. არა, არა, ჩემსკენ არ მოაწიავო, ხო, არა, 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 მოვიგო, ბაბუ. მოვიგო, ბებე. მოვიგო ამის დედა. რა გინდა, ბაბუ, რა? არა, ეგ თქვი. ოიმე, რა სიმძიმეა? არ ჩავარდეს. სად არის ბიჭო, თავი სად აქვს? აუ, რატი ძალიან ცუდად გექცევა ძმა უკან. ვაიმე ენას უსმევს ბიჭო, დედას მოსავარ ბეჭე. ნელ-ნელა, ვაიმე, ნელ-ნელა. ნელ-ნელა კისერზე მიჭერს. არა, არა, კაია რო გიჭერს. ანუ ყურთან აქ ენა, დედა მომიკვდეს. რატი? ყურში აქ ენა. ბიჭო, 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 რა შვება, ე? ტეიქდაუნზე მოდის. მიდი, გაჩ. ნახე, ნახე. მოდის, თავზე მოდის. ნახე ბიჭო, როგორ ბიჭო, კისერზე მაგარს მაჭერს, ე? ბიჭო, მახჩო, მახჩო. ოიმე! სამი! მიდი მოგუდე რა. აი აი მიყავს. აი ხა დაგენძრა, მოდი მართლა მეც აი ხა მართლა დაგენძრა. ოი, ქოწი. ფუ რა საზიზღარეა. ბრავო! აა! მახჩობ და ხო იცი ე? იცი რას მიჭერდა? თან ბიჭო აქ ხო თაგვები იყვნენ და უეჭველი ბიჭო აქეთა მხარეს მეთქი ბიჭო, სუნზე იმაშობ. ის დაინახეთ ბიჭო? აი ძმობას გაფიცე მართლა დაინახეთ აქ რო აქ ენა რო აგ- ენას რო მისმენთ იმენა აგისვა? აი ეკლები ნახე, ეგ არ ხო, დამინახია. ნახე. მეშვიდე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მერვე რაუნდზე. მერვე რაუნდში მოგიწევთ გემრიელი კერძის დაგემოვნება მეგრული აჯიკით და გეტყვით, რომ ეს აჯიკა მილიონს კვერვილს შეიცავს. ო, მარგალებ, ქუგალებ, მუჭო რა თირ ჯირი ვითო ჯირი ძღაბის ყურთას ქემთო ჯირი ქობძირი ჩო გობდა წუშა მაგრატელი ზოგალუშა ჩემი დედა. მეგრული აჯიკა. მეგრელის კი არ რო დავიწყოთ, ბარემ ყალიჩავა. ყალიჩავასგან დაიწყე, მოდი. ძალიან ბევრია. მომე რა, ტვინი რა, მომე რა. ე, ხიდაშა გავარდა! დედას რა. კაი, ერთი წუთი, ნიკუს. რა? გაუშ, გაუშ ბაბუ, მიდი. რა? უეჭველი. აუ, თავზე ოფლი გადამწმინდე გთხოვ. რეზი ცხვირი მომწმინდა გეხვეწები ძალიან მეღუტუნება. ძალიან მშვენივრად წავიდა რომ მე არა, მწარი არ არის, არა, მწარი. ძალიან მწარი არ იყო. აუ. ზე ხო არ გინდა გიო? აუ ეხა მოაქვს ამის დედა. მერვე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ მეცხრე რაუნდზე. ზიბე, გეშინია? მეშინია, მე მაოცებენ ლამპიონები ამ ლამაზ სცენას რომ ანათებენ. მე მოვდიოდი თქვენსკენ ოცნებით და თუ ამღერდი ნუ გამაჩერებთ. გეშინია? არა. არა, რას იძახის? არ გეშინია? არა. всё, დავდეთ ხელები, დავდეთ ბიჭები, всё. ვიცი რო დექს 13 წლიანი. აი რა არის ბიჭო? ნიკა TMG-ს 13 ხო? დექს არ. აი ას. მაინც ეს როგორ უნდა გავიკეთოთ ბიჭო? თუ შეიძლება რომ ჩვენ უსუსებიან მეგობარს მივესალმოთ. რა? უსუსები. აუ ბიჭო. არა, ჩემი დედა გეხო იქე წაიყვანე, იქე წადი ძმა, იმას ნიკას TMG-ს. არა, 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 არა. TMG-ს ყავდა გადაცემაში ძმა. ნიკუშას ყავდა გადაცემაში. არა, არა, არ დამასვო, არ დამასვო, არ დამასვო. აუ, კაი ბიჭო, ორი წუთი უნდა ვიყო? არ დამასვო! არ დამასვო! ჩემი კაცი. ნელა ბიჭო, ნელა არ გაი. არა, წამიანია. წავიდა. დრო, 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 ვინმე გვიყანა ხე. წავიდა, სადღაც წავიდა ჩემი. არა, არ გადმომიყვანე, დედას გა. არა, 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 არა. არ გადმომიყვანე. აქეთ, აქეთ, ნიკა, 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 ნიკა დაგვიტვირთე, ნიკა. TMG-ს. ნიკა, ნიკა, აი აქ, აი აქ, აი აქ, აი აქ, არა, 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 ხელი, ხელი, კაი შო. ისე რო გადახტეს არ იხოდი, ხო? ჰაერში რო აგდო ბებერ, გააკეთებს ამას? ხო გაუძელი რა რომ მოვიდა და რაღაცა იმას ვქინი, მაგრამ ბიჭო აქეთკენ უკვე ქვემოთ ვარდებოდა თუ აი მანდ მივხვდი რომ რაღაცა უნდა სადმე კოჩთან, ფეხთან რაღაცა აი ეგ მომენტი მქონდა თორე აქამდე გაუძელი. ეს რო გაგიკეთა თან 8 წიას დაროვა ძმა. მეცხრე რაუნდი დასრულებულია. გადავდივართ ფინალურ რაუნდზე. დედა შრანაირად აუ, აუ, ეგრევე, ეგრევე თქვით. თქვით ეგრევე! ვაიმე ჩემი დედა! ვა, რა ბიჭო, კარგით რა. აუ, იმედი არ მოწონს. ხიდაშ ხიდაშა რო ჩაიჯვი ბიჭო, ჩუმად იყავი ხიდაშა რო სიჩუმე. გაჩუმდი ჩემ. მე მიყურებს ჩემი. TMG ბოზი ზონას გადაგიწვა, ვიცოდე ხმა არ ამოიყო. ჩემი აუ, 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 ძმა, კაი რა. წავა. ოპა. ოპა, მოვიდა ძმა, სუნს. დრო რამდენი დარჩა? გველის სუნს გრძნობს, გველის სუნს გრძნობს. მან თაგვები მან თაგვების სუნი, აგესა წავიდა თაგვის სუნზე. რატის თაგვი გონი ხარ მე მგონი ჩემი დედა ვატირე რატი. კაი, მოდი რა გაწია ჯიგარ. კაი, ეხა გადადგი არა, რატო ძმაო, არა. არა რა, არა, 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 არ მოატრიალო, არ მოატრიალო. ჩემო, აუ ეს. კაი, ეხა და გაიმარჯვა რატი! გილოცავ რა. ბიჭებო, ბიჭებო, როგორ ხართ? რატო ზიხართ ეხლა აქ გეტყვით რა? ხიდაშა ბოლო ადგილზე გავიდა და აუცილებლად შეასრულებს დავალებას და მაგ დავალებას უკვე შემდეგ გავარკვევთ, როდესაც მეორე ბოლო ადგილზე გასულს გავარკვევთ თქვენ შორის, იმიტომ რომ ერთნაირი ქულები გქონდათ და ახლა ჩემი გადაწყვეტილება არის ასეთი, რომ თითო წუთი შემოვა აქ ტარანტულიც, ეს რაღაცა ხვლიკიც და გველიც, მაგრამ დავიწყოთ გველით, მოდი რა. ჩათვალეთ სამი რაუნდი რადგან არის, აუცილებლად შევძლებთ გამოვავლინოთ გამარჯვებული, ანუ პირველ რაუნდში თუ შენ აიღებ ხელს, კი. გაქვს კიდევ შანსი, ანუ მაგის თქმა მინდა რა. მოკლედ უყუროთ შოους. მონ თავი რო იქით ქონდეს. აქედან სვაო, ბაბუ? აი ბიჭო, სახით ჩემსკენ არის. არ არის, ეხა ძალიან ტირი. აუ, ეს ბაბუ სამართალი არ არის ძმაო. ნახეთ, ო. დაგენძრა გიო, ვაიმე ჩემი დედა და გაუძე. ა ვერ გავუძდებ. იყო გეცემა. გეცემა ძმა. არა, არ გეცემა, არა. დაგენძრა. მაგრა ჭრის თმებს შენ ზვას ვიცავ. კარგი ხარ? მიდი? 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 ოპ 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 ოპ. კაი, ეხა ბიჭო, ეს რა არის ძმა? ძმა, ეს არის არასამართლიანი. აა, კაი, ეხა უკვე სამართალს. აა, ეხა რა ეშვება ძმა, ეხა ანუ. არა ძმა, ეს სამართალი არ არის. ეხლა მკიდ რა გჭირს ბაბუ? ანუ რევას ნაჭყებია. ჩემ ლევსი, აი ქაუნტერს უსხიმა. ზიპერ არ ევასე ბიჭ მე მგონი. ამან ეგრევე შეხება. ზიპერ ვიყო მოდის. ბიჭო, ეს რა არის? ამათ შიქ ხო არა აქვთ რა? ჩემი აი ესენი დაპროგრამებულები არიან, ბაბუ. ზიპერ ღმერთს გეფიცები თათები თუ აწია ხელი აწიე ძმა. დედას გეფიცები. ვაიმე გიო, ღმერთს გეფიცები გეცემა. წამოვიდა ძმა, კარგად იყავ. ნახე, პროსტა რა ხვდებით ხო სამართალი ჩემი? ღმერთს გეფიცები თუ არ გეცეს. დატრიალდება თუ არა გეცემა. არა ნუ გეშინი, არა. აპარა! გამოი! არ არის ბიჭო სამართლიანი. ორი წამი? რა. მე მირჩევინ ამათი ამათი ჯუნგლი, ამათი დედა. კარგით, მეგობრებო, მოკლედ, ასეთი ამბავი გვაქვს, გავიმარჯვე მე და მადლობა ბიჭებო მოლოცვისთვის. რაც შეეხება წაგებულებს, წაგებულები არიან. უ რა სულზე მოჭა? ნახე სულ იქ ხო? მართლა ბიჭო, რა? რა არის მაგის დედა? აი მომენტებში დაკავს დორიტოსის სული, ხო იცი? დორიტოსს ჭამს, თვითონ მთაგვი? წაგებულები არიან ჩვენი ძმები, ხიდეშა და ზიპერა. ახლა კი დრო არის უკვე სასჯელზე გადავინაცვლოთ, რომელსაც აი ხე გადავალთ და იხილავთ. დამარცხებულებს მოუწევთ ყველაზე დაბალი შეფასების მქონე კვების ობიექტში წასვლა და იქაური საკვების დაგემოვნება. ეს რო უნდა წავიდეთ ყველაზე დაბალ შეფასებულ კვების ობიექტში. წავა მაშინ შევიდეთ, დავაი რაღაც. შევიდეთ. Hello bro. Do you have menu or something like this? ქართული იცით ცოტა? ცოტა ხო? Okay, I will speak in English. Okay, that's No it. problem. Okay, so we want two different kind of food. Okay. One of them, what you prefer? What is the best? What you prefer? You need spicier? Spicy? Yeah, spicier, low. Maybe spicier, yeah. What you think? What is the worst with your taste? Worst of them. Chicken biryani and want what you want. Bro. Bro. Wait. Jimmy, jersey გიტარო Jimmy. Yes, bro, იმენა. იმენა ჯიმი არის ჩვენი ძმა. ზიპერი, ჯიმი გაიჩე, ჯიმი. What's your name? My name is Fahad. Fahad? What's your name? No, Fahad, George. Jimmy. My name is Georgi. Georgi. ჯიმის როგორც ეცვია ფილმში, We know one Indian movie, like there is one actor, Jimmy. Yeah, Jimmy, I know Jimmy, that. you know? It's an old movie, you know. The old movie from India. Oh, yeah. yes, You know bro. this movie? თან ვიზუალურად გავს, მაგრამ. He telling, ჯიმი, ჯერზი გიტარო. he telling you you look like him, this movie actor. გამოიწერეთ Right Guys-ის არხი. გამოიწერე Right Guys-ის არხი. So. Yeah. კამამბარი, ლეძგობარი, ნილოსი და მრავალძარი. გამობარი, ლემობარი. Thank you, Bye. man. Thank you, brother. ხირად მანის გარეშე აკეთებენ ყველაფერს. აი წეგან ესე აკეთებდა, ხო იცი, ბრის ესე აფასოვებდა აი ხელით. დაიფიცე. დედას ვიცავ, შინი ჩემი. Thank you so much. Thank you. Have a great day. Enjoy. Thank you. Thank you. Good bro, good eating. Oh, very good, very good. რა ზეთიანია ყველაფერი. ე როგორ აკეთებდა ისი ხელით თან ჩანგალი არ გამოგვაყოლეს, ანუ მაგათთან ერთად მოჭამეთ, ალბათ ტრადიცია. აი, ვიცი, მე გავხსენი. აუ, სულ ზეთი პური ამათი. რა ქნება მე, ანუ მართლა. განსაზღვრა. აუ, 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 აუ. აუ, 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 აუ. ხო, ნახე, გეხვეწები. არ მინდა მკიდია რა. Hello. ცუდად ვარ ძმაო. რაღაც დამცინავად ვიძახი, არაფერი, პროსტა აი. აი, ხორცი ვიპოვე. აუ, კვერცხი დევს ქვემოთ. სად ე? სადა? რატო არ ჭამ კარგად? ხურნობის გარეშე ვიძახი? ანუ პროსტა სასწელათაც არ ღირს რომ რა გემო ეს აი ეს ოღონდ არ იყიდოთ. არა. გეუბნები, ეხა კომენტარებში კიდე არავინ არ დაიწყოთ, რომ ან რაღაცა ვაკნინებ და რაღაც. დედა მომიკვდეს მართლა ცუდია. არა, დავსვალეთ აქაურობას დავალაგებთ, მაგაზე არ ინერვიულოთ რა. კვერცხი ჭამებთ ხო რა, გეხვეწები. ორი ცალი არის შენ ჭამ ერთი. ორი. პიზდეც. ანუ კვერცხი არის ამათ იმაში გაკეთებული. გემო აქვს იმის რა მე გარედან აქვს იმენა ინდური ვაიბი აქვს რა. ამ რავი, გადავსებულ, ფუ, მაგას ვერ შევჭამ. ხიდეში ჩემი აი ვიყო, მაგას ვერ შევჭამ ძმაო. არა, არა, ჩემი. მე ჩამუთვარე, აი ამას შევჭამ ჩამუთვარე. ეს იყო, ეს პირამდე იყო გადავსებული ძმაო, დედა მომიკვდეს. ეს იყო პირამდე. თუ გინდათ რომ ანუ ეს ნახევრამდე პურით რა. ხო და მოკლედ ჩაგვითვალებ, კაროჩე არ მაინტერესებს. თუ გინდათ არ ჩაგვითვალებთ, კაროჩე რა. მოკლედ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, Ride Guys-ის არხი, ჩართეთ ზარის ღილაკი. გააქტიურეთ ამის შემდეგ ძალიან მაგარი ვიდეო იდება. სრული სიგიჟე. ცოტათი დაგასპოილერებთ და პლანკას, YouTube-ის პლანკას უფრო მეტად ავწევთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო, დაგვაფოლოვეთ Instagram-ებზე და აუცილებლად ეს ყველაფერი გავაკეთოთ. დიდი თხოვნა არის, რომ ჩვენი სტიმულიც არის ბიჭების და აი 100 000 სპეშალზე ისეთი რაღაცა გაკეთდება. ანუ 50-ზე ხო ძალიან მაგარი იქნება, მაგრამ 100 000-ზე ისეთი რამე გაკეთდება, რომ ჯერ ქართულ YouTube-ში არ მომხდარა. და გთხოვთ, ძალიან მალე ავიდეთ 100 000-ზე და ხელებს რა უყოთ ეხა ეგ დაგვიწერეთ კომენტარებში. და საქართველო არის ყველაზე მაგარი ქვეყანა, ყველანაირი გაგებით, ყველანაირი კუთხით და გააფასეთ საქართველო და ეგ დაიმახსოვრეთ ეხა რაც ხიდაშამ გითხრა. მიყვარხართ გულში ძალიან.